Dacă დიდიო დენობით ბრილიანტის თვლების უკანონოდ გადმოტანის ფაქტზე დაკავებულია ორი მოქალაქე. Ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის ინფორმაციით საქმეზე ჩატარებული გამოძიებით დადგენილია, რომ ბრალდებულებმა 2016 წლის 23 ნოემბერს გადმოკვეთეს არფის საზღვარი, რა დროსაც საფულესა და ტანსაცმელზე სპეციალურად მოწყობილ სამალავში აღმოჩნდათ დეკლარირებას დაქვემდებარებული 557 ერთეული ბრილიანტის თვალი. Საქართველოში კონტრაბანდული გზით ჩემოტანილი ბრილიანტის ქვები საგამოძიებო სამსახურმა ნიუტკიცების სახით ამოიღო. Საქმეზე გამოძიება გრძელდება. Ბრალის დამტკიცების შემდეგ ხაში დაკავებულებს 8-დან 11 წლამდე თავისუფლების აღკვეთა ემუქრებათ. Საგამოძიებო სამსახურის მიერ სახელმწიფო საბაჟო საზღვარზე აღკვეთილია ქვეყნის ტერიტორიაზე კონტრაბანდული პროდუქციის გადმოტანის ფაქტი. Კერძოდ, საქმეზე ჩატარებული გამოძიებით დადგენილია, რომ ორმა ბრალდებულმა გადმოკვეთა სახელმწიფო საზღვარი საბაჟო გამშვები პუნქტის წითელი ხიდის გავლით, რა დროსაც მათ სპეციალურად მოწყობილ სამალავებში აღმოაჩნდათ 557 ერთეული ბრილიანტის ქვა. Საგამოძიებო სამსახურმა აღნიშნული პირები ადგილზე დააკავა, ხოლო კონტრაბანდული გზით ქვეყნის ტერიტორიაზე გადმოტანილი ბრილიანტის ქვები ნიუტკიცების სახით ამოიღო.